მოგესალმებით, დღეს ისევ თქვენთან ვართ მეტად საინტერესო თემით, ეს არის პატრიოტიზმი და ახალგაზრდობა. დღეს ვისაუბრებთ ამ თემაზე. ნუ მე შალვა ძებისაშვილი და კოტე იოსელიანი, ორივე საქართველოს უნივერსიტეტის პროფესორები. კოტე, მე მგონი ეს ბოლო მოვლენები საკმაოდ საინტერესოდ ვითარდება, მით უმეტეს უკრაინის კონტექსში, სადაც უკრაინელი ხალხი გმირობის რაღაც არანორმალურ მაგალითებს გვიჩვენებს და ეს ძალიან კარგად ჩდება ისეთ საკითხში, როგორც არის რა არის რეალურად პატრიოტიზმი, ხო? რაში გამოიხატება ის და ბუნებრივია ჩვენთვის ქართველებისთვის ძალიან მნიშვნელოვან საკითხს და კითხვას ბადებს, ჩვენ როგორ გვესმის პატრიოტიზმი და შემდგომში ეს კიდევ უფრო მეტ წვავე საკითხში გამოიხატება. ჩვენ ესა შევძლებთ დავიცვათ ჩვენი ქვეყანა როგორც ამას უკრაინელები აკეთებენ და ეს მით უფრო მნიშვნელოვანია ახალგაზრდა თაობისთვის. აი მოდი შენ გაშალე ეს თემა, როგორ ძალიან რთულია, ძალიან რთულია პარალელების გავლება უკრაინაში მიმდინარე პროცესებთან. როდესაც საუბრობთ ჩვენთან მიმდინარე პროცესებზე, თუ რა ხდება ნებისმიერ საზოგადოებრივ სივრცეში, ხო, უმაღლესი ხელისუფლებიდან დაწყებული, შეგვიძლია გადავიდეთ ნებისმიერ სხვა საზოგადოებრივ სეგმენტზე, სადაც მთავარი პრობლემა არის ის, რომ ვერ თანხმდება საზოგადოება ძირითად საკითხებზე. დღევანდელ დღეს უკვე ყველანი შეთანხმებული ვართ, რომ რუსეთი არის აგრესორი, რუსეთი არის თავისუფალი და დემოკრატიული სამყაროს მტერი, თუმცა დღევანდელ დღემდე თავარი ოპოზიციური პარტიები, არ ვიცი მეგობრები, ნებისმიერი თავშეყრის ადგილში ყოველთვის წარმოიშობოდა პოლემიკა: რუსეთი კარგია თუ ცუდია, ვინ დაესხა თავს საქართველოს, ჩვენ დავიწყეთ ომი თუ სხვამ დაიწყო ომი, ხო? უამრავი რაღაცა იყო ძირითადი პრინციპული საკითხები, რაზეც ეს საზოგადოება ვერ თანხმდებოდა. ეს არის ფრაგმენტირებული საზოგადოება სამწუხაროდ დღეს, რასაც ჩვენ ვადევნებთ თვალყურს ჩვენს ქვეყანაში, რომელიც ვერ თანხმდება გამეორდები ძირითად საკითხებზე. პატრიოტიზმი, ხა მოდით განვიხილოთ მეორეს მხრივ, ხა თავის დეფინიციებს და ფორმალურ, ასე ვთქვათ, ახსნა განმარტებას რომ თავი დავანებოთ, რაღაცა ხა თავის კარმიდამო ყველას უყვარს, ხო? სად დაიბადე, სად გაიზარდე, ნებისმიერი ადამიანისთვის ძვირფასი არის თავისი სახლი, სადაც ბავშვობის მოგონებები, ასე ვთქვათ, აკავშირებს, ხო? მაგრამ ეს არის სულ პატრიოტიზმი თუ გაცილებით მეტი რაღაცა უფრო სხვა სივრცეში უნდა გადაიტანოს ადამიანმა საკუთარი მოქმედებების არსი. ეს შეიძლება იყოს ჰუმანიზმი, ეს შეიძლება იყოს კარგი მოქალაქეობა, ეს შეიძლება იყოს კანონმორჩილი ადამიანობა, ეს შეიძლება იყოს კარგი პროფესიონალიზმი, რითაც ჩვენ მართლა მნიშვნელოვან და დიდ საქმეებში შეიძლება პატარა ერთ აგურს დებდე, მაგრამ წარმატებით დებდე და ხარისხიანად დებდე იმ საქმეს, ხო? საერთო ჯამში ეს ყველაფერი შეიძლება გავიაზროთ როგორც პატრიოტიზმი. ისაც უკრაინაში ხდება, ეს არის მართლა ეროვნული რაღაცა გაღვიძება, ხო? ეროვნული ღირებულებების დაცვის ძალიან კარგი მაგალითი და ამას ახლა ეს პატრიოტიზმზე მეტია, რასაც უკრაინელები აკეთებენ, იმიტომ რომ მთელი ერი შეკრული არის ერთ მუშტად, იცავენ ერთმანეთს, ერთმანეთის მიმართ არიან პატივისცემით გამსჭვალულები და ეს ნებისმიერ მათ საქციელში გამოიხატება. სამწუხაროდ, ხო, ძალიან რთული პარალელების გავლება გვიწევს, მაგრამ ყოველთვის ჯობია რომ სიმართლე ვთქვათ. აი მე მაქ სიმართლე გითხრა პატრიოტიზმის ცნებასთან, მით უფრო მის ქართულ ვარიანტთან, ქართულ გაგებასთან სერიოზული პრობლემა, იმიტომ რომ თუ მე მიუდგები ამ საკითხს პატრიოტიზმს წმინდა ესე თეორიულად, მოდი აი დასავლური კალკა რო ავიღო, ხო? პატრიოტიზმი არის ერთგვარი, მოდი ესე ვიტყოდი, პროცესი, როცა ერი ჩამოყალიბდა სახელმწიფოდ, ანუ ერი არის სახელმწიფო და ეს არის უფრო ამ სახელმწიფოში მოქალაქის პასუხისმგებლობა სახელმწიფოს მიმართ, ანუ ლოიალობის მომენტი არის, რომ მე ვარ ამ სახელმწიფოს მოქალაქე და შესაბამისად უკვე ამ ლოიალობის გამომხატველი ეს უკიდურესი ხარისხი არის, რომ მოქალაქე მზად არის დაიცვას ეს სახელმწიფო. ბუნებრივია უკავშირდება ეს ამ სახელმწიფოს, უკავშირდება ის კულტურული თუ პოლიტიკური ღირებულებები თუ საზოგადოებრივი ღირებულებები, როგორც აქ არის. აი ამ მომენტიდან, ახლა ჩვენი ობივატელის, ახლა ქართულ რეალობაში რომ გადავინაცვლოთ,
იმის გათვალისწინებით, რომ ჩვენ აი ეს კომუნისტური პერიოდი გამოვიარეთ და გამოვიარეთ რეალურად ფეოდალიზმის ხანიდან აღმოჩნდით, ხო, მე რასაც უყურებ ქართული რეალობა, თემა რო არ დაგავიწყდეს თან ახალგაზრდობასთან რომ მივაბათ, ხო, რომ ძალიან დიდი ფენა პატრიოტიზმს აღიქვავს საქართველოსში, არა იმ ჭრილში, როგორც მე ხავ თქვი, ანუ მოქალაქეობრივ კონტექსში, არამედ უფრო ვიწრო ეთნიკურ კონტექსტში, ანუ მისთვის პატრიოტიზმი არის ქართველობა, ქართველობის დაცვა და ამ ქართველობის დაცვის პროცესში ის პრინციპში შეიძლება შეუგნებლად, მაგრამ მზად არის რომ საქართველოს კი გადაიყოლიოს. ანუ გადაჩეხოს ეს კონტექსტი. გეთანხმები. და აი ამას შენ, აი შენ თუ აკვირდები ამას და რითი ხსნი? არა, ძალიან მარტივია სინამდვილეში ამ პროცესის გაანალიზება, რაც ახლა ჩვენ სახელმწიფოში ხდება, ხო? ჯერთი ჩვენთან ვერ გაგვირკვევია რა არის პატრიოტიზმი, ეს არის ინდივიდუალური აქტი თუ კოლექტიური აქტი? რა სივრცეში განვიხილავთ პატრიოტიზმს, ხო? მეორეს მხრივ, ეხა რეჟიმი, რომელიც არ არის დემოკრატიული და ის ცდილობს დემოკრატიული მართლობის პრინციპებისაგან ნებისმიერი სხვა განსხვავებული პრინციპებით მართოს სახელმწიფო, მას ჭირდება ერთგვარი იდეოლოგია და მას ჭირდება ერთგვარი ანკესების გადაგდება საზოგადოებაში, რაზეც ის მას წარმოაგებს, ხო? ხა კომუნიზმი იყო საბჭოთა კავშირში. დღეს რა ხდება? ჩვენ რაღაც სეგმენტებში ვხედავთ, რომ საბჭოთა ყოფილ საბჭოთა კავშირში, დღევანდელ რუსეთში კომუნისტური იდეოლოგია ჩაანაცვლა მართლმადიდებლობამ რაღაც კუთხით, ხო? და ჩვენ ხედავთ, როგორი გაერთიანებული არის რუსული ეკლესია რუსეთის სახელმწიფოსთან. გარეჯი საქართველოა, როდესაც აგველაპარაკება ჩვენი ხელისუფლება არჩევნების წინ მაინც და რაღაცა თითიდან გამოწოვილი, ასე ვთქვათ, კრიმინალური кейსი წამოწიეს, დაიჭირეს უდანაშაულო ადამიანები, რომელსაც შემდგომში საზოგადოებამ გასცა პასუხი და რაღაც ნახევარ საათში აუგროვა ორივე გათავისუფლებულ ადამიანს გირაოს შენატანი. მაგრამ საზოგადოებამ საკმაოდ ცუდად მიიღო და ფიზიკურადაც კი არსებობდა საფრთხე მასთან, ამ ადამიანებთან ფიზიკური ანგარიშო. ეს არის მთავარი პრობლემა ჩვენთან, რომ ხელისუფლება ყოველთვის ცდილობს ერთი კონკრეტული ხაზი კონდეს შენარჩუნებული, რომ საზოგადოება რაღაცის ირგვლივ არ გაერთიანდეს. თუნდაც საზოგადოება ერთიანდებოდეს კონკრეტული საკითხის ირგვლივ, ისინი ყოველთვის ცდილობენ, რომ აი იქაც შეიტანონ რაღაც ისეთი ელემენტები, რის შემდეგაც ისინი დაუპირისპირდებიან ერთმანეთს. აი გუშინდელი ფაქტი, ხო? ვითხოვდით ევროკავშირში წევრობის შესახებ, გაწევრიანების შესახებ განაცხადის გაკეთებას და კატეგორიული უარს გვეუბნებოდა ჩვენი ხელისუფლება, იმიტომ რომ, ნუ, ესე მიაჩნია მას სწორედ, მაგრამ როგორც კი დაინახა საზოგადოებრივი ერთობა ამ საკითხის მიმართ, იმ წუთასვე შემოიტანა ეს საკითხი დღის წესრიგში, მაგრამ ჩვენ ნახეთ როგორი პრეზენტირება მოახდინეს, ხო? იმისა თუ როგორ ვაკეთებთ ჩვენს განაცხადს ევროკავშირის გაწევრიანებაზე. წავიდა რაღაც პოლიტიკურ პარტიებზე პირველ ეტაპზე, პირველ ნაწილში საუბარი, ისინი მტრები არიან, ისინი ვიღაცასთან გარიგებო და ბოლო 3-4 მძიმის შემდეგ მოაყოლეს ეს მთავარი საკითხი, რაც სინამდვილეში მოსალოდნელი უნდა იყოს. ამიტომ, როდესაც ჩვენ ახალგაზრდებზე საუბრობთ, ახალგაზრდები პირველ რიგში ამ პატრიოტულ სულისკვეთებას იძენენ საგანმანათლებლო დაწესებულებებში, ხო? წესით ეს ფუნქციაც უნდა ქონდეს საგანმანათლებლო დაწესებულებას, ეს ფუნქცია უნდა ქონდეს არმიას, სადაც შემდგომში უკვე ადამიანი მიდის და რეალურად ხვდება რა საშუალებებით იცავს თავის ძირითად ღირებულებებს. და ჩვენ ხედავთ, რომ პოლიტიკა დღევანდელი ჩვენთან არსებული პირდაპირ არის მიმართული, რომ რაც კი პატრიოტული შეიძლება ახალგაზრდაში არსებობდეს, ეს ყველაფერი გაანადგუროს ახალგაზრდებს. ერთადერთი, რასაც ნათელ წერტილად წარმოუჩენთ, არის ისო, სადღაც სხვაგან უფრო კარგი ცხოვრება არის და წადით იქ, ხო? შეიძლება სხვა სახელმწიფოებშიც ესე ხდება და დარწმუნებული ვარ, ჩამორჩენილი ქვეყნები სადაც არიან, იქაც იგივე პროცესები მიდის. Ну, ზოგადად ნათქვამია, რომ როცა ხელისუფლებას პრობლემები აქვს პირობითად ეკონომიკაში, სოციალურ სფეროში თუ ზოგადად პოლიტიკაში, როგორც წესი, პატრიოტიზმი არის ის სფერო და ის საკითხი, რასაც მე ხელისუფლება იყენებს, რა თქმა უნდა, ასე ვთქვათ, ბოროტად იყენებს. თან ნაძილების უკანასკნელი თავშესაფარი არის პატრიოტიზმი, ესეც ხო? ესეც ხო ნათქვამია. მაგრამ აქ ისე უბრუნდები ამ საკითხს, რომ გააჩნია პატრიოტიზმი ჩვენ როგორ გვესმის, ხო? ანუ იმიტომ რომ ნებისმიერ შეუულია პატრიოტიზმის რაღაც კონკრეტული ელემენტი აიღოს, მისი ბოროტად გამოყენება სცადოს
და შემდგომ აი როგორც ჩვენ თქვი, ხშირ შემთხვევაში პოლიტიკურ კონიუნქტურას მოარგოს ეს ელემენტი, ხალხი აგოროს და შემდგომ ეს დასრულდეს იმ შედეგით როგორც მას უნდა, მაგრამ აქ ახლა აი ამ პატრიოტიზმის გაგებასთან და იმის გათვალისწინებით, რომ ახალგაზრდობა როგორც წესი თანამედროვე ახალგაზრდობა შედარებით აპოლიტიკურია, ანუ რაღაცაირად თითქოს ინდიფერენტულად არის განწყობილი პოლიტიკური. საკუთარი თავის იდენტიფიცირებას არ ახდენს პოლიტიკურ პარტიებთან და ძალიან სწორს აკეთებს. კი. მაგრამ ამასთან თითქოს იქნება ისეთი შტაბეშტილება, რომ რადგანაც ახალგაზრდობა, ახალგაზრდათაობა ესეთ ნეიტრალურობას იჩენს პოლიტიკურ მოვლენებთან, თითქოს პოლიტიკა მათ არ ეხებათ. არადა პატრიოტიზმი რეალურად პოლიტიკური საკითხი, პოლიტიკური სფერო არის, იქნება ესეთ შტაბეშტილება, თითქოს ახალგაზრდებს ეს ქვეყანა აი ძალიან მარტივად თვითონ აი ფეხებზე კიდიათ. ანუ მზად არიან, მოდი ასე ვთქვათ, თავისი კერძო ეგოისტური ინტერესებიდან გამომდინარე, ეს ქვეყანა პრინციპში ფეხებზე დაიკიდონ და აი სადაც უკეთესი შანსი ექნება, ბუნებრივია იქ გაემგზავრო და იქ აიწყონ ცხოვრება. მართლა ესე არის? ანუ შე როგორ ფიქრობ? ამას აქვს აი ამ მოსაზრებას რაღაც საფუძველი? იცით რა არის? არ არის ესე, ის რომ პოლიტიკური პარტიების რიტორიკას არ მიყვებიან ახალგაზრდები, ეს გასაგებია და ეს არის პოლიტიკური პარტიების ლიდერშიპის პრობლემები და არა ახალგაზრდების. ჩვენ თუნდაც ჩვენ სახელმწიფოზე თუ საუბრობთ ამ შემთხვევაში, შეგვიძლია გავიხსენოთ მაგალითები, როდის დაიხია სახელმწიფო უკან машин, როდესაც მისთვის მთავარი ინტერესი იყო არა უკან დახევა, არამედ წინ ერთი ნაბიჯის გადადგმა, ხო? ეს ხდებოდა машин, როდესაც ახალგაზრდების გულწრფელი პროტესტი იყო სახეზე. პირველი, როდის დაიხია სახელმწიფო უკან, ჩვენ გვახსოვს, რომ მარიხუანასთან დაკავშირებული პრობლემები იყო საქართველოში, რაღაც ზემოქმედების ქვეშ მყოფ ადამიანებს ციხეში ისოლდნენ. ერთ დღეში შემოbrunდა ხელისუფლების რიტორიკა და თქვეს, რომ ეს არის სოფლის მეურნეობის რაღაცა კულტურა, რომელიც ჩვენ უნდა ვაწარმოოთ თურმე და გავყიდოთ და გავხდეთ მარიხუანას გამყიდველი რაღაცა კოლუმბიის ანალოგი კავკასიაში და ამას გულწრფელად შეეწინააღმდეგა თვითონ ის ახალგაზრდობა, რომელიც მეტნაკლებად აქამდე ითხოვდა უფრო ლიბერალურ ნარკოპოლიტიკას და მართლა როდესაც დაინახეს, რომ ძალიან ბევრი ხალხი ეწინააღმდეგებოდა იმას, რომ მარიხუანის მწარმოებელი ოფიციალური სახელმწიფო პროვაიდერი ყოფილიყავით, აქ დაიხიეს უკან. შემდეგი რა იყო? შემდეგი იყო გავრილოვის ღამე. ხო, გავრილოვის ღამე. გავრილოვის ღამეს არავის არანაირი მოთხოვნა არ ქონია, ერთადერთი მოთხოვნა იყო ის, რომ გადამდგარიყო თანამდებობის პირი, ვის სავარძელშიც იჯდა გავრილოვი, ეს თანამდებობის პირი გვახსოვს, რომ გამოვიდა მაშინდელი პარლამენტის თავმჯდომარემ და თქვა, რომ არსად არ გადავდგები. ამას მოყვა ის, რაც მოყვა და შემდგომში უკვე იყო სამი მოთხოვნა: მისი გადაყენება, დაკავებული ადამიანების გათავისუფლება და პროპორციულ არჩევნებზე გადასვლა და ამაზე ყველაფერზე წამოვიდა ხელისუფლება, იმიტომ რომ ნამდვილად გულწრფელი პროტესტი იყო ქუჩაში და ეს ახლა ევროკავშირში გაწევრიანების მოთხოვნაც, ხო? ჩვენ ნახეთ, როგორი მკაფი ოპოზიცია ქონდა მოქმედ სახელისუფლებო გუნდს, თუმცა იმ წუთასვე უკან დაიხიეს, როდესაც ახალგაზრდები გამოვიდნენ საკუთარი ღირებულებების დასაცავად და არა რომელიმე პოლიტიკური პარტიის მოწოდების გამო. ამიტომ ესე ხელის გადასმა და ესე ცალყბად ქართველ ახალგაზრდებზე საუბარი ცოტა საშიში არის, იმიტომ რომ ამათმა ზუსტად იციან რა უნდათ. აი ეს რაც ახსენე, ის მოვლენები, გავრილოვის ღამე, მანამდე ეს მარიხუანის პროტესტი და ბოლო მოვლენები ახლა უკრაინასთან დაკავშირებით, მე მაგალითად თვალში მხვდება, რომ უდიდესი ნაწილი არის ახალგაზრდობა. მართლა ამ პირდაპირ ჩანს რაღაცნაირი თაობების განსხვავება, რომ დიდი ნაწილი თაობის, თუნდაც უკრაინასთან დაკავშირებით, რომელიც ამბობს, რომ ე ბიჭო, რუსეთს რა მოერევა, ხო? კი გვეწოდება უკრაინა, მაგრამ რეალურად რუსეთს მომრევი არავინ არ არის. ანუ ასეთი განწყობების მატარებელი უფრო რაღაც უფროსი თაობების წარმომადგენლები არიან, მაგრამ ის ხალხი, ვინც გულწრფელად დგას რუსთაველზე და პირდაპირ ამბობს, რომ სხვა გზა არ არის, დასავლეთი არის ჩვენი მომავალი, რა ძირთად ახალგაზრდები არიან და რა თქმა უნდა არიან უფროსი თაობის წარმომადგენლებიც, მაგრამ მე შედარებით რო ვადარებ, ეს ჩემთვის რაღაცნაირად ის იმანიშნებელია, იცი რომ პრინციპში ახალგაზრდებს შეიძლება ქვეცნობიერად, ხა ისე არა, პატრიოტიზმი განმარტებული თავის აზროვნებაში, როგორც ეს შეიძლება ჩვენ ვისურვოთ, მაგრამ რაღაცნაირად გრძნობებით, ინტუიტიურად თუ ქვეცნობიერად ძალიან პრინციპში კარგათაც ესმით, რომ პატრიოტიზმი არის ერთი, ეს არის ის დიდი საერთო ეროვნული სურვილი, სად გვინდა
მივიდეთ როგორც სახელმწიფო, ანუ ის დიდი ევროპული ოჯახი და დასავლეთი და მეორე როგორი ტიპის სახელმწიფო გვინდა. ხო, ანუ ეს არის სამართლებრივი სახელმწიფო, ეს არის თავისუფალი სახელმწიფო, რომელიც ძალადობაზე და ზეწოლაზე არ არის დამყარებული და ანუ პრინციპში ეს პრინციპები არის პოლიტიკური პრინციპები. ანუ ამ პოლიტიკურ პრინციპებს და ამ ტიპის სახელმწიფოს უცხადებს ლოიალობას ახალგაზრდობა და ამის დასაცავად გამოდის ქუჩაში და არა ის პრინციპები მაგალითად რომელსაც ქადაგებს ალტინფო ან თუნდაც კონსერვატიული პარტია, რომელთვისაც პატრიოტიზმი არის რეალურად ესეთი როგორ თქვა გადატრიალებული, გაუკუღმართებული ცნებები, როგორც არის მაგალითად ეთნიკური შოვინიზმი. ხო, ანუ ქართველური გენი და ასე შემდეგ, რაც პრინციპში ჩვენ საზოგადოებას პირიქით ხლიჩავს ეთნიკური საზღვრების მიხედვით და არის პირველი ნაბიჯი დასამარების, როგორც შიგნით ქვეყნის, ასევე საერთაშორისო ასპარეზზე. აი, ამ გაუკუღმართებულ გაგებას პატრიოტიზმის, აი ამ თუნდაც პირდაპირ შეგვიძლია ვთქვათ პრორუსული ორგანიზაციების შე როგორ შეაფასებდი, როგორ გესმის და მათი ბოლო საბოლოო ჯამში რა არის? თუმცა იმის გათვალისწინებთ, რომ საკმაოდ ბევრი ახალგაზრდა არის გაბმული ამ მახეში. ხო, ნუ ესეც ასევე სახელმწიფო პოლიტიკას უკავშირდება, იმიტომ რომ ჩვენ თავარი მართველისგან მოგვისმენია, რომ თავარი არ არის სახელმწიფო, თავარი არის სამშობლო. და სახელმწიფო გაუქმებული. სახელმწიფო როგორი ფორმაციის იქნება, მას როგორი საგარეო თუ საშინაო პოლიტიკა ექნება კონკრეტულ რაღაც დარგებთან მიმართ, ეს არის მეორე ხარისხოვანი. მთავარი არის რომ ყველას გაგვაჩნია სამშობლო და ეს ჩვენი სამშობლო უნდა გვიყვარდეს და მთავარი არის ღვინო და არა ქვევრი. ხო, თუ რაღაც ეგეთი თქვა, ღვინო შეგვიძლია ბევრ ადგილას შევინახოთ, ამიტომ ქვევრი არის მეორე ხარისხოვანი და მთავარი არის ღვინო, ხო, სამშობლო არის მთავარი. იმას როგორი ფორმა ექნება, ეს არის მეორე ხარისხოვანი. ანუ ესეთი ხალხი არის დღეს, ვინც ამ სახელმწიფოში შემდგომში უკვე იღებს გადაწყვეტილებას, როგორმა ჯგუფებმა უნდა იპოვონ თავისი, ასე ვთქვათ, თავისი ინტერესების გატარების არხები კონკრეტულ საზოგადოებრივ ჯგუფებში და ხა ალტინფო ახსენეთ, ხო, თქვენ რომელიც აცხადებს, რომ რუსული ბაზები უნდა განთავსდეს საქართველოში, მხოლოდ იმიტომ, რომ ჩვენ თვითონვე დაგვიცვან ვიღაცეებისგან, ვიღაც წარმოსახვითი მტრისაგან, ხო? ანუ სუვერენიტეტის შემლახავი განცხადებების მქონე პოლიტიკური, უკვე პოლიტიკური გაერთიანება იღებს დაფინანსებას, იმიტომ რომ კანონი ვერ მოძებნეთ ან ვერ მივიღეთ ისეთი, რომელიც მსგავს რაღაცას აკრძალავდა, თუმცა კონსტიტუციურად ჩვენ ვიცით, რომ ეს არის დაუშვებელი, ნებისმიერი პოლიტიკური გაერთიანება, რომელიც სახელმწიფო სუვერენიტეტს უქმნის საფრთხეს, ის უნდა გაუქმდეს და მას არ უნდა მიეცეს თავისი ინტერესების განხორციელების საშუალება. ამიტომ ეს ალტინფო გასაგებია, რომ დასაყრდენს პოულობს საზოგადოების გარკვეულ სეგმენტში და მხოლოდ და მხოლოდ იმიტომ პოულობს დასაყრდენს, რომ საზოგადოებაში არსებობს რაღაცა ნედლეული, ყიფე ნედლეული, რომლის გადამუშავებაც შეიძლება ამ პროდუქტის საბოლოო სახის მიცემისათვის. ეს ხო, ეს სადმე მივდივართ? მივდივართ განათლების სისტემასთან, მივდივართ ისევ სახელმწიფო პოლიტიკასთან, მივდივართ ისევ რაღაცა ერთ საერთო დიდ პრობლემასთან, რომ ამ სახელმწიფოს ჭირდება უფრო მეტი განვითარება და ამ სახელმწიფოს ჭირდება პასუხისგებლობის მქონე ხელისუფლება, რომელიც შემდგომში გადადგამს ისეთ ნაბიჯებს, რაც რეალურ შედეგებს მოგვიტანს, ხო? ეხლა ის რომ ალტინფოს ყავს მიმდევრები, ის რომ 5 ივლისს ვიღაც ახალგაზრდა ადამიანები გამოვიდნენ და დაერივნენ ჟურნალისტებს, იქ რაღაცა აქციის მონაწილეებს, მათ თავისი იდეოლოგია ჰქონდათ იმ მომენტში, მათ თავისი სიმართლე ჰქონდათ იმ მომენტში და გასაგებია, ყველა ადამიანი შეიძლება რაღაც თავისი წარმოდგენა ჰქონდეს კონკრეტულ საკითხთან დაკავშირებით, თუმცა ეს წარმოდგენა არ შეიძლება უფრო მაღლა იდგეს, ვიდრე სახელმწიფოში მოქმედი კანონმდებლობა. ამ ჯგუფებს სწორედ ეს ბოდიში, ამ ჯგუფებს სწორედ ეს გზა აქვს გახსნილი, რომ მოქმედი კანონმდებლობა შეიძლება იმაზე ქვემოთ იდგეს, ვიდრე თქვენი იდეოლოგია იმ შემთხვევაში, თუ ჩვენ გვჭირდებით თქვენ. აი ამას რო შევეშოთ, აი და რაღაც ბოლოსკენ რო წავიდეთ. ხო, ვარ ფიქრობ, რომ რაღაც მომენტში თუნდაც აი ამ ალტინფოს მიმდევრებში, ხო, არსებობს, მე არ გამოვრიცხავ, რომ არსებობს ბუნებრივად ობიექტური, შეიძლება სულაც ჯანსაღი ეს საწყისი სურვილები ამ პატრიოტიზმის, ანუ რეალურად აქ არის ხალხი მართლა, რომელიც ფიქრობს, რომ ქვეყანა განსაცდელშია, მათ მიაჩნიათ, რომ აი ეს სიტუაცია რაც არის, აბსოლუტურად მიუღებელი არის.
Ogont ხდება აი ამ ხალხის რეალურად ამ განცდების და ემოციების ძალიან ბოროტი და უკუღმართი გამოყენება, манипуляция მათი ემოციების და პრინციპში რასაც ჩვენ საუბრობთ, ანუ პატრიოტიზმი, ხო, და ოღონდ ესენ იყენებენ პატრიოტიზმის აი ამ რაღაც გარკვეულ ელემენტებს იმისათვის, რომ საკუთრივ პატრიოტიზმის ცნება ამათი საქციელი დაასამარონ და პირიქით ანტიპატრიოტული და ანტისახელმწიფოებრივი საქმე აკეთებინონ, რაც მაგალითად გამოიხატება იმაში, რომ ერთი, ხო, ანუ თურმე მათი გადმოსახედიდან ამ პატრიოტიზმით, რასაც ალტინფო ქადაგებს, არსებობს ჯგუფები, რომლებთაც არანაირი უფლებები არ აქვთ, მათ შორის თუნდაც ნებისმიერ ჯგუფს, რომელიც რაღაცა დოზით ლიბერალურად აზროვნებს, ჩვენ არ გვაქვს საუბარი თუნდაც რამე სექსუალურ უმცირესობებზე, არამედ ზოგადად ნებისმიერ, ხო, ვინც მათგან განსხვავდება, რომელიც მათგან განსხვავდება, რაღაცა მიაჩნია, თუნდაც ევროპული აზროვნება ნორმალურია, თავისუფლება, ინდივიდუალური აზროვნება მნიშვნელოვანია და ეს სამართლებრივად უნდა იყოს დაცული. ანუ ეს არის მათის გადმოსახედიდან არაპატრიოტული და საფრთხე, ან თუნდაც მეორე ასე ვთქვათ კომპონენტი ამ პატრიოტიზმის, რომ ბოროტად არის გამოყენებული ეს რელიგიური რაღაცა, ეს კულტურული ელემენტი ქართველობის და მართლმადიდებლობის, რაც ძალიან ცუდად გადადის შოვინიზმში, პირდაპირ შოვინიზმს და ხშირ შემთხვევაში ფაშიზმში, იმიტომაც ყველათ არ იყენებენ ახლა ისეთ სახელწოდებებს, როგორც ქართველი ერი, ქართველი გენი, თქვა აი ესეთი რაღაცეები, და მე ამით ამართლებენ ერთგვარ რასობრივ თუ ეთნიკურ უპირატესობას ამ ქვეყანაში, ხო, ან ძირითადი ეთნიკური ჯგუფის, ხო, რაც პრინციპში ნიშნავს ფაშიზმის ჩამოყალიბებას და არაფერი შეხება არ აქვს, არანაირი პირდაპირ შეხება არ აქვს პატრიოტიზმთან და სახელმწიფოებრივ აზროვნებასთან. ხო, ესენი იმდენად ჩამორჩენილები არიან მაგ მიმართულებით, რომ ფაშიზმსაც ვერ ჩამოაყალიბებენ, სულ რომ გზა გაუხსნათ, იმიტომ რომ თავის სხვა ძალიან ბევრი პრობლემა აქვს. თუმცა საწყისი ელემენტები, რა თქმა უნდა, იდენტური არის. ამიტომ დავსვიმე შეკითხვა, რომ რა არის პატრიოტიზმი? ეს არის ინდივიდუალური აქტი თუ კოლექტიური აქტი? ამ შემთხვევაში დანარჩენი საზოგადოება სად დგას? დანარჩენი საზოგადოების პასუხისმგებლობა რა არის? იმათ როგორ უნდა დაუპირისპირდნენ? დაუპირისპირდნენ თუ არა საერთოდ? და თუ რაღაც კუთხით პასუხისმგებლობის მქონე მართლა პატრიოტი საზოგადოება გადაწყვიტავს, რომ იმათთან ერთად რაღაც კარგი, ერთი დიდი სახელმწიფო ავაშენოთ, მაშინ როგორ უნდა მოვექცეთ იმათ, როგორ უნდა ვასწავლოთ იმათ თავიანთ შეცდომებზე, არ ვიცი, ან გაანალიზებ, როგორ შევცვალოთ, როგორ გავხადოთ ეს კომუნიკაცია ცივილიზებული და არა რაღაცა მუშტიკრივზე დაქვემდებარებული, ხო, ვინ ვის მოერევა და აბა პოლიცია რო გამოვა, ვის მხარეს დადგება იმ კონკრეტულ რაღაცა შეჯახებაში, ხო, ვის მხარესაც დგება პოლიცია, ის იმარჯვებს და მეორე ყველა ზეიმობს თავის გამარჯვებას. აქედან გამომდინარე, ჩვენ სწორედ ეს გვჭირდება, რომ საზოგადოებამ გავიღვიძოთ რაღაცნაირად და ამ გაღვიძებას ეხა ესე თავისით ვერავინ ვერ გაიღვიძებს, რაღაცა მაპროვოცირებელი, პოზიტიური გაგებით მაპროვოცირებელი ფაქტორები ჭირდება, რაც უკრაინამ დღეს ჩვენ საზოგადოებაში შემოიტანა, რეალურად ჩაგვახედა საკუთარ სარკეში, რითი განსხვავდებით დღევანდელი საქართველოს მოქალაქეები, ვინც ამ სახელმწიფოში ცხოვრობთ, დღევანდელი უკრაინის მოქალაქეებისაგან, ხო, ჩვენ ხედავთ ნათლად ის მოქალაქეები, რა არის კარგი და ცუდი, მოკლედ დღეს დავინახეთ. ხოთ, აი ბოლოსკენ უკვე დასასრულისკენ რო წავედით, კარგი რამ მოხდა, ანუ საზოგადოების გამოღვიძება, ხო? მე უფრო იაკობმა, რომლისგანაც სიმართლე რომ გითხრა, ნაკლებად მოველოდი ამას, მაგრამ მანაც თქვა, ხო, რომ პრინციპში საქმე იმაზე კი არ არისო, ნატო ან ევროკავშირიო, ძალიან ისეთი ფრაზა თქვა, ხო? მარტივი არჩევანი არისო მონობასა და თავისუფლებას შორის. იცი რა, რაღაცნაირად გამიხარდა სიმართლე რომ გითხრა, იმიტომ რომ ძალიან სიმპტომატურია. ანუ კრიზისის, მე ვფიქრობ, რომ რაღაც კრიზისის პირობებში საზოგადოება შეთქვის არ იყოს იძულებულია გაიღვიძოს მაინც, ხო? და ამ შემთხვევაში ის ფენები საზოგადოების, რომელიც რაღაც შეიძლება რაღაც მომენტში მივიშნიოთ, რომ არ სტუმთლად დადებით როლს ასრულებენ, ისინიც კი იძულებულები არიან, რომ აი ეს ჭეშმარიტება რეალურად ის საფუძველი, რაც არის, ხო, ერის რეალურად გადარჩენის და სწორი აზროვნების ამის ფორმულირება გააკეთოს, ხო, თქვას პირდაპირ, ხო, ნუ აქ არ არის უკვე საუბარი რაღაც იქ რუსეთი ცუდია, რუსეთი კარგია, თუ აქ არის მარტივად არჩევანი, ხო, თავისუფლებასა და მონობას შორის, ეს ძალიან სწორი თქვა მეუფე იაკობმა. და ეს მე სიმართლე გითხრა, აი
ძალიან დიდ ოპტიმიზმს მატებს, იმიტომ რომ მეუფე იაკობმა თუ ეს გაიგო და ეს თქვა, დიდი ალბათობით ჩვენ ახალგაზრდობა თაობაში ეს კარგახანი გააზრებული არის. კი, რა თქმა უნდა. და რაც ჩვენ ვთქვით, რომ არაერთხელ გამოიხატა კიდევაც. აი, მე ვთქვი და გავემეორებ. უკრაინაში მიმდინარე პროცესებმა საზოგადოების დონეზე გულისხმობ მე. ჩვენ დღეს ჩაგვახედა სარკეში. და არც ერთი მეუფისგან, ან არც ერთი პოლიტიკოსისგან, ან არც ერთი ნებისმიერი ადამიანისაგან მე არ გამიკვირდება, რომ ამ ადამიანებმა რეალურად საღი და ნორმალური და კარგი პოზიციები დააფიქსირონ, იმიტომ რომ სხვა გამოსავალი ჩვენ არ გვაქვს. შავი და თეთრი არის, ხედავთ რა არის კარგი. აგერ ნებისმიერ მომენტში შეგვიძლია ტელეფონში ნახოთ, სოციალურ ქსელებში, ან ტელევიზორში, ან რადიოში ჩავთოთ, ყოველ წუთას გვესმის პატრიოტიზმის სანიმუშო მაგალითების შესახებ, ჩვენი თვალით ხედავთ, რა შეუძლია ადამიანებს, ოდესაც ისინი საკუთარი რაღაცა კოლექტიური ინტერესის ირგვლივ გაერთიანდებიან და ეს კოლექტიური ინტერესი არის თავისუფლება, სამშობლოს სიყვარული და მიწის დაცვა, ტერიტორიების შენარჩუნება და საკუთარი კულტურის და მართლა გენის და ჯიშის და ყველაფრის ერთად წინაპლანზე წამოწევა და ამ ყველაფრის დაცვა, ხო? ამიტომ არც ერთი ადამიანისაგან არ იქნება დღეს გასაკვირი, ვინც მართლა გამოვა და მართლა გამოიღვიძებს და მართლა შეიცვლის მოსაზრებას, ან საქციელს, ან ქმედებას, ან რაღაცნაირად, რაღაცნაირად ეცდება რომ დავემსგავ. მეც ბევრ ამაში მივხვდი, რომ რაღაცეებში მჭირდება გადატვირთვა ჩემი ყოველდღიური ცხოვრების იმისათვის, რომ რეალურად თანამედროვე პასუხისმგებლობის მქონე პატრიოტ ადამიანთან ადამიანად წარმოვაჩინო ჩემი თავი პირველ რიგში საკუთარი თავის წინაშე. მე არ მადარდებს სხვები რა ვინ რა როგორ ვინ რას და როგორ აღიქვამს. მე ჭირდება ეს ჩემთვის, რომ ჩემ თავთან ვიყო მართალი და ამის საუკეთესო მაგალითს მაძლევს დღეს უკრაინელი ერი და ყველა თვითეული ამ ქვეყნის მოქალაქეს გვაძლევს მაგალითს და უბრალოდ თვით ყველა მოქალაქემ ზუსტად ვიცი, რომ აი ჩემსავით საკუთარ თავს აი ადარებს ეხა იქ მიმდინარე პროცესებს და ეს ნამდვილად ძალიან კარგი პროცესი დაიწყო თუნდაც ჩვენ სახელმწიფოში და ეს აქ არ გაჩერდება, ამას ძალიან დიდი ისტორია მოყვება. მე მართლა მიხარია და გეთანხმები, რომ უკრაინის გმირული წინააღმდეგობა ეს არის რა თქმა უნდა თვალნათლივ აჩვენებს ჩვენ ახალგაზრდობას, ახალგაზრდა თაობას, რა არის რეალურად პატრიოტიზმის ნათელი და ჭეშმარიტი მაგალითი. და მე ვფიქრობ, რომ ძალიან ბევრს სწავლობს. ვიზუალიზაციის ერაში. ვიზუალიზაცია ხდება ძალიან. ვიზუალიზაციის ფორმატში მოგვეწოდება დღეს. ამაზე კარგი მაგალითები მე მგონი არ არსებობს, მე მგონი ამაზე უკეთესი მაგალითები და ვფიქრობ, რომ ძალიან კარგ გაკვეთილებს ვიღებ ჩვენ სულ და მით უფრო ჩვენი ახალგაზრდა. მე მგონი იმედი არის. ძალიან დიდი. მადლობა.